სალმონი 136. ჰოდუ ლა ადონაი ქიტო ქი ლეოლამ ხასტო. ადიდეთ იახვე უფალი, რადგან კეთილია, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ჰოდუ ლე ელოჰე ჰაელოჰიმ ქი ლეოლამ ხასდო. ადიდეთ ღმერთი ღმერთთა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ჰოდუ ლა ადონე ჰა ადონიმ ქი ლეოლამ ხასდო. ადიდეთ უფალი უფალთა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლეოსე ნიფალოთ გედოლოთ ლევადო ქი ლეოლამ ხასდო. მარტოდ მარტო მოქმედი დიდ საოცრებათა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლეოსე ჰაშამაიმ ბითვუნა ქი ლეოლამ ხასდო. ცათა შემქმნელი გონიერებით, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლეროკა ხარეც ალ ჰამაიმ ქი ლეოლამ ხასდო. დედამიწის გამრცობი წყლებზე, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლეოსე ორიმ გედოლიმ ქი ლეოლამ ხასდო. შემქმნელი დიდი მნათობებისა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ეთ ჰაშემეშ ლემემშელეთ ბაიომ ქი ლეოლამ ხასდო. მზის სამართავად დღისა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ეთ ჰაიარეხ ჰაიარიახ ვეხოხავიმ ლემემშელოთ ბალაილა ქი ლეოლამ ხასდო. მთვარის და ვარსკვლავებისა ღამის სამართავად, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლემაქე მიცრაიმ ბივხორეხემ ქი ლეოლამ ხასდო. რომელმაც განგმირა ეგვიპტელნი თავიანთი პირმშოებითო, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ვაიოცე ისრაელ მითოხამ ქი ლეოლამ ხასდო. და გამოიყვანა ისრაელი მათი შუაგულიდან, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ბეიათ ხაზაკა უვიზროღა ნეტუა ქი ლეოლამ ხასდო. ხელი ძლიერი და მკლავით შემართული, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლეგოზე რიამ სუფ ლიგზარიმ ქი ლეოლამ ხასდო. რომელმაც გააპო მეწამული ზღვა ორად, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ვეჰეევირ ისრაელ ბეთოხო ქი ლეოლამ ხასდო. და გაიყვანა ისრაელი მის შუაგულში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ვენიღერ ფარღო ვეხელო ვეიამ სუფ ქი ლეოლამ ხასდო. და ჩაღუნა ფარაონი და მისი ჯარი მეწამულ ზღვაში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. და ჩაღუპა ფარაონი და მისი ჯარი მეწამულ ზღვაში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლემოლიხ ამო ბამიდბარ ქი ლეოლამ ხასდო. რომელმაც წაიყვანა თვისი ხალხი უდაბნოში, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლემაქე მელახიმ გედოლიმ ქი ლეოლამ ხასდო. რომელმაც განგმირა მეფენი დიდნი, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ვაიაჰაროგ მელახიმ ადირიმ ქი ლეოლამ ხასდო. და დახოცა მეფენი ძლიერნი, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ლესიხონ მელეხ ჰაიმორი ქი ლეოლამ ხასდო. სიხონ მეფე ამორეველთა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ულღოგ მელეხ ჰაბაშან ქი ლეოლამ ხასდო. ოგი მეფე ბაშანისა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ვენათან არცამ ლენახალა ლი ქი ლეოლამ ხასდო. და მისცა მათი ქვეყანა სამკვიდრებლად, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ნახალა ლეისრაელ ავდო ქი ლეოლამ ხასდო. სამკვიდრებლად ისრაელს თავის მორჩილს, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. შებეშიფლენუ სახარ ლანუ ქი ლეოლამ ხასდო, რომელმაც ჩვენი დამცირების ჟამს გაგვიხსენა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ვაიფრეკენუ მიცარენუ ქი ლეოლამ ხასდო. და გვიხსნა ჩვენი მტრებისაგან, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ნოთენ ლეხემ ლეხოლ ბასარ ქი ლეოლამ ხასდო, რომელიც აძლევს პურს ყოველ ხორცსა, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ჰოდუ ლეელ ჰაშამაიმ ქი ლეოლამ ხასდო. ბასარ ქი ლეოლამ ხასდო, ადიდეთ ცათა ღმერთი, რადგან უკუნისამდეა წყალობა მისი. ფსალმუნი 137.. ალ ნაჰაროთ ბაველ შამ იაშავნუ გამ ბახინუ ბეზოხრენუ ეთ ციონ. ბაბილონის მდინარეთა მისხედით და ვტიროდით, როდესაც ვიგონებდით სიონს. ალ არავიმ ბეთოხახ თალინუ ქინოროთენუ. ძეწნათა ზედა იქ რომ დგანან, ჩამოვკიდეთ ჩვენი ქნარები. ქი შამ ლე შეელუნუ შოვენუ დივრე შირ ვეთოლალენუ სიმხა შირუ ლანუ მიშირ ციონ. რადგან იქ მოგვთხოვეს ჩვენმა დამტყვევებლებმა სიტყვანი სიმღერისა და ჩვენმა მჩაგვრელებმა სიმხიარულე. გვიმღერეთ ჩვენ სიმღერა სიონისა. ეხ ნაშირ ეთ შირ ადონაი ალ ადმათ ნეხარ. როგორ უნდა გვემღერა სიმღერა იახვე უფლისა უცხო მიწაზე? იმ ეშქახეხ იერუშალაიმ თიშკახ იემინი. თუ დაგივიწყო შენ იერუსალიმო, დამივიწყოს მარჯვენამ შენმა ჩემმა. თიდბაკ ლეშონი ლეხიქი იმ ლო ეზქერეხი იმ ლო აალე ეთ იერუშალაიმ ალ როშ სიმხათი. მიეკრას ჩემი ენა ჩემს ასას, თუ არ გაგიხსენო, თუ იერუსალიმი არ დავაყენო ჩემი მხიარულების სათავეში. ზეხორ ადონაი ლივნე ედომ ეთ იომ იერუშალაიმ ჰაომერიმ არუ არუ ად ჰაიესოდ ბახ. გაუხსენე იახვე უფალო ედომის შვილებს დღე იერუსალიმისა, როცა ამბობდნენ დაანგრიეთ, დაანგრიეთ ძირის ძირამდე. ბათ ბაველ ჰაშედუდა აშრე შეიეშალემ ლაახეთ გემულეხ შეგამალათ ლანუ შეგამალთ ლანუ. ასულო ბაბილონისა გამპარტახებელო, ნეტარ არს რომელმან მოგიზღოს რაც ჩვენ მოგვაწიე. აშრე შეიოხეზ ვენიფეც ეთ ოლალაიხ ელ ჰასალაღ. ნეტარია რომელმაც შეიპყროს ჩვილნი შენნი და მიანარცხოს კლდესა. ფსალმუნი 138. ლე დავითისა. ოდეხა ვეხოლ ლიბი ნეგედ ელოჰიმ აზამერექა. გადიდებ მთელი ჩემი გულით ღმერთების წინაშე გიგალობებ შენ. ეშთახავე ელ ხეხალ კოდშეხა ვეოდე ეთ შემეხა ალ ხასდეხა ვეალამითეხა ქი ჰიგდალთა ალ ქოლ შიმხა იმრათეხა. თაყვანს ვცემ შენს წმინდა ტაძარს და ვადიდებ შენ სახელს შენი წყალობისა და შენი ჭეშმარიტების გამო, რადგან განადიდე მთელ შენ სახელზე მეტად სიტყვა შენი. იოდუხა ადონაი ქოლ მალხე არეც ქი შამეუ იმრე ფიხა. განგადიდებენ იახვე უფალო ყოველნი მეფენი ქვეყნიერებისა, როცა მოისმენენ შენს ბაგეთა ნათქვამს. ვეიაშირუ ბედარხე ადონაი ქი გადოლ ქევოდ ადონაი და უგალობდნენ იახვე უფლის გზასავალს, რადგან დიდია პატივი იახვე უფლისა. ქირამ ადონაი ვეშაფა ირე ვეგავოჰა მიმერხაკ იეიედაღ. რადგან მაღალია იახვე უფალი და დამდაბლებულს ხედავს, ხოლო მედიდურს შორიდან შეიცნობს. იმელეხ ბეკერევ ცარა თეხაიენი ალ აფ ოიევაი თიშლახ იადეხა ვეთოშიღენი იმინეხა. თუ გავივლი საფრთხეში შენ მაცოცხლებ, ჩემი მტრების ჯიბრზე გამომიწოდებ ხელს და დამიხსნის მარჯვენა შენი. ადონაი იგმორ ბაადი ადონაი ხასდეხა ლეოლამ მაასე იადეხა თერებ. იახვე უფალი თავის მიზანს აღასრულებს ჩემზე. იახვე უფალო, შენი წყალობა მარადიულია, არ მიატოვებ ხელთა შენთა ნამოქმედარს. ფსალმუნი 139. ლამნაციახ ლე დავიდ მიზმორ გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. ადონაი ხაკართანი ვათედაღ. იახვე უფალო, გამომცადე და მიცნობ მე. ათა იადაღთა შივთი ვეკუმი ბანთა ლერეღი მერახოკ. შენთვის ცნობილია როდის ვჯდები და ვდგები, გაგებული გაქვს ჩემი ზრახვანი შორიდან. ორხი ვერივღი სერითა ვეხო დერახაი ჰისქანთა. ჩემს სიარულს და ჩემს წოლას შენ განსაზღვრავ და ყველა ჩემი გზა გამოიკვლიე. כי אין מילה ბილშონი ხენ ადონაი იადაღთა ხულახ. თუნდაც ჯერ არ იყოს სიტყვა ჩემს ენაზე, შენ უკვე იცი იახვე უფალო სრულად. ახოლ ვაკედემ ცართანი ვათაშეთ ალაი ქაფეხა. უკნიდან და წინიდან გარე მომიცავე და დადე ჩემზე ხელი შენი. ფელია დაღათ მიმენი ნისგევა ლო უხალახ. მაოცებს, როგორ შემიცან ასე, მაღალია ასე ვერ შევწვდები მას. ანა ელეხ მერუხეხა ვეანა მიფანეხა ევრახ. საით წაუვალ შენ სულს და შენ სახეს სად გავექცევი? იმ ესაქ შამაიმ შამათა ვეაციღა შეოლ ჰინექა. ზეცაში რომ ავიდე შენ იქა ხარ, ქვესქნეში ჩავიდე იქაც შენ ხარ. ესა ხანფე შახარ ეშქენა ბეახარით იამ. ფრთანი გამოვისხან განთიადისა, დავსახლდე ზღვის კიდეზე. გამ შამ იადეხა თანხენი ვეთოხაზენი იემინეხა. იქაც შენი ხელი წამიძღვება და შემივრდომებს მარჯვენა შენი. ვაომარ ახოშეხ იეშუფენი ველაილა ორ ბაღადნი. და ვიტყვი, იქნებ ბნელმა დამფაროს და ღამე იქმნა სინათლედ ჩემს ირგვლივ. გამ ხოშეხ ლო იახაშიხ მიმექა ველაილა ქაიომ იაირ ქახაშეხა ქაორა. სიბნელეც არაა წყვდიადი შენთვის და ღამე დღესავით განათდება, რა სიბნელე და რა სინათლე. ქი ათა კანითა ხილიოთაი თესუქენი ბევეტენ იმი, რადგან შენ დაბადე თირკმელნი ჩემნი, გამომძერწე დედაჩემის წიაღში. ოდეხა ალქი ნორაოთ ნეფლეთი ნიფლაიმ მაღასეხა ვენაფში იოდაღათ მეოდ. გადიდებ, რადგან საოცრებით შემქმენი, საკვირველია საქმენი შენი და ჩემმა სულმა იცის ეს სავსებით. ლო ნიხად ომცი მიმექა აშერ უსეთი ვასეთერ რუკამთი ბეთახთიოთ არეც. არ დაფარულად ჩემი ძვლები შენგან, როცა ჩავისახე იდუმალებაში, შევნივთდი ქვესქნელში. გოლმი რახუ ენეხა ვეღალ სიფრეხა ქულამ იქათევუ იამი იუცარუ ველო ეხა ბახე. ჩემი ჩანასახი იხილეს შენმა თვალებმა და შენს წიგნში ჩაწერილია დღენი მომავლისა ჩემისა, როცა ჯერ არ იყო არც ერთი მათგანი. ველი მაიაკერუ რეღეხა ელ მე ამეცუ რაშეხე. ხოლო ჩემთვის რაოდენ მრავლის მთმელია ზრახვანი შენნი ღმერთო, რაოდენ დიდია რიცხვი მათი. ეს ფერე მეხოლ ირბუნ ჰეკიცოთი ვეოდი იმახ. დავთვალო ქვიშაზე უმრავლესია, გავიღვიძებ და ისევ შენთან ვარ. იმ თიქტოლ ელოჰა რაშაღ ვეანშე დამიმ სურუმენი. ნეტამც მოსრავდე ღმერთო ბოროტს და გამშორდნენ სისხლით მსმელები. აშერ იომრუხა ლიმზიმა ნასუ ლაშავ არეხა. ავს რომ უბნობენ შენზე და ბოროტად სარგებლობენ შენი სახელით. ალო მესანეხა ადონაი ესნა უვითკომემეხა ეთკოტატ. არ უნდა მოვიძულო იახვე უფალო შენი მოძველენი და შენს მოწინააღმდეგეებს არ უნდა ვედაო? თახლით სინა სენეთიმ ლეოიევიმ ჰაიული. სრული სიძულვილით მოვიძულე ისინი და მტრებად მექცნენ მე. ხოკრენი ელ ვედაღ ლევავი ბეხანენი ვედაღ საღავაი. გამომცადე უფალო და შეიცან გული ჩემი, შემამოწმე და შეიცან აზრები ჩემი. ურეიმ დერეხ კოცევ ბი უნხენი ბედერეხ ოლა. ნახე სახიფათო გზაზე ხომ არ ვდგავარ და წამიძეღი მარადიულ გზაზე. ფსალმუნი 140. ლამნაცეახ მიზმორ ლედავით გუნდის ლოთბარს ფსალმუნი დავითისა. ხალაცენი ადონაი მეამად რაღ მეიშ ხამასიმ თინცერენი. მიხსენი იახვე უფალო ბოროტი ადამიანისაგან, მოძალადე კაცისაგან დამიფარე. აშერ ხაშევუ რაღოთ ველე ქოლ იომ იაგურუ მილხამოთ. რადგან ისინი ბოროტებას ფიქრობენ გულში, ყოველ დღე ემზადებიან საომრად. შანენუ ლეშონამ ქემო ნახაშ ხამათ ახვშუ თახათ სეფათემო სელა. მოილეს ეს ენები, ვითარცა გველმა, ასპიტი შხამია მათ ბაგეებს ქვეშ, სელა. შომრენი ადონაი მიდე რაშაღ მეიშ ხამასიმ თინცერენი აშერ ხაშევუ ლითხოთ ფეღამაი. დამიცავე იახვე უფალო. ბოროტთა ხელიდან, მოძალადე კაცთაგან დამიფარე, რომელთაც განიზრახეს ჩემი ნაბიჯების დაბრკოლება. ტამენუ გეიმ ფახლი ვახავალიმ ფარესუ რეშეთ ლეიად მაგალ მოკეშიმ შათულისელა. გამიმზადეს ამპარტავნება მახე და საბელი, ბადე განართხეს გზაზე, ხაფანგი დამიგეს. სელა. ამართი ლადონაი ელიათა ჰააზინა ადონაი კოლ თახანუნაი. უთხარე იახვე უფალს, ჩემი ღმერთი ხარ შენ, ისმინე იახვე უფალო ხმა ვედრებისა ჩემისა. ელოჰიმ ადონაი ოზ იეშუღათი საქოთა ლეროში ბეიო ნაშეკ. იახვე უფალო ღმერთო ჩემო, ძალო ჩემი ხსნისა, ფარი ხარ ჩემი თავისა ბრძოლის დღეს. ალ თითენ ადონაი მაავაიე რაშაღ ზემამო ალ თაფეკ იარუმოსელა. ნუ აღასრულებ იახვე უფალო ბოროტის გულის წადილს, მის ბოროტ ზრახვას ნუ მისცემ გზას, თორემ აღზევდება. სელა. როშ მესიბაი ამა სეფათემო იახასემო. თავნი ჩემთა გარემომცველთა დაფაროს მათთა ბაგეთა ბოროტება. იმოტუ ალეჰემ გეხალიმ ბაეშ იაფილემ ბემაჰამოროთ ბაალ იაკუმუ. ნაკვერჩხალი დაეფრქვეთ ზემოდან ცეცხლში ჩაიტანოს ისინი ღრმა ორმოში რომ ვეღარ წამოდგნენ. იშ ლაშონ ბალ იქონ ბაარეც იშ ხამას რა იეცოდენუ ლემადხეფოთ. ავსიტყვა კაცი ნუ გაძლებს ქვეყანაზე, მოძალადე კაცი ბოროტება მოინადიროს ძირს დასაცემად. იადაღთი ქი იაყასე ადონაი დინ ანი მიშფატ ევიონიმ. ვიცი რომ იქვს იახვე უფალი განკითხვას გლახაკისა და სამართალს უპოვართა. ახ ცადიკიმ იოდუ ლიშმეხა იეშევუ იეშარიმ ეთ ფანეხა. ხოლო მართალნი განადიდებენ შენ სახელს და წრფელნი დაიმკვიდრებენ წინაშე შენსა. ფსალმუნი 141. მიზმორ ლე დავით, ფსალმუნი დავითისა. ადონაი კერათეხა ხუშალი ჰააზინა კოლი ბეკორი ლახ. იახვე უფალო შენ მოგიხმობ, გამოეშურე ჩემსკენ, მოისმინე ჩემი ხმა რაჯამს მოგიხმობ შენ. თიქონ თეფილათი კეტორეთ ლეფანეხა მასათ ქაფაი მინხათ არევ. წარიმართოს ჩემი ლოცვა შენს წინაშე ვითარცა საკმეველი, ჩემს ხელთა აღპყრობა იყოს საღამოს მსხვერპლად. შითა ადონაი შომრა ლეფი ნიცერა ალ დალ სეფათაი. დაუყენე იახვე უფალო გუშაგი ჩემს პირს, დაიცავი ბაგენი ჩემნი. ალ თატ ლიბი ლედავარ რა ლეხითოლელ ალილოთ ბერეშა ეთ იშიმ ფოალე ავენ უვალ ელხამ ბემაამეჰემ. არ გადაახვევინო ჩემს გულს ავი სიტყვისაკენ, ბოროტ საქმეთა ჩასადენად უსჯულო კაცებთან ერთად და ნუ ვიგემებ მათი სუფრიდან. იეხელმენი ცადიკ ხესედ ვეიოხიხენი შემენ როშ ალ იანი როში ქი ოდ უთფილათი ბერაოთეჰემ. დაე დამსაჯოს მართალმა ეს წყალობაა, დაე მამხილოს, ეს ზეთია რჩეული ჩემი თავისთვის, არ ავნებს ჩემს თავს, რადგან კვლავაც ჩემი ლოცვა მათი ბოროტების წინააღმდეგ არის მიმართული. ნიშმეტუ ვიდე სელახ შოფეტეჰემ ვეშამეღუ ამარაი ქი ნაღემუ. დაიმსხვრნენ კლდის ქიმებზე მსაჯულნი მათნი და მოისმენენ ჩემს სიტყვას, რადგან სასურველია. ქემო ფოლეახ უვოკეა ბაარეც ნივსერუ აცამენუ ლეფი შეოლ. როგორც დალეწილი წისქვილის ქვა მიწაზე, ისე გაიბნევა ჩვენი ძვლები შეოლის ყბაში. ქი ელეხა ელოჰიმ ადონაი ენაი ბეხა ჰასითი ალ თეღარ ნაფში. რადგან შენსკენაა იახვე უფალო ღმერთო ჩემო, თვალი ჩემი შენ გესავ, ნუ დააქცევ ჩემ სულს. შომრენი მიდე ფახ იაკეშუ ლი უმოკეშოთ ფოალე ავენ. დამიცავი მახისაგან, რომელიც დამიგეს და ურჯულოთა ხაფანგთაგან. იფელუ ვემახმორა რეშაიმ იახად ანოხი ად ევორ. გაებან თავიანთ ბადეებში ბოროტნი ერთიანად, ვიდრე მე გავივლიდე.. ფსალმუნი 142. მასკილ ლედავით ბიჰიოთო ვამეარა თეფილა. მოძღვრება დავითისა მისი მღვიმეში ყოფნის დროს, ლოცვა. კოლი ელ ადონაი ეზღაკ, კოლი ელ ადონაი ეთხანან. ჩემი ხმით იახვე უფალს შევღაღადებ, ჩემი ხმით იახვე უფალს შევევედრები. ეშფოხ ლეფანავ სიხი, ცარათი ლეფანავ აგიდ. გადმოვღვრი მის წინაშე ჩემს გულის ნადებს, ჩემს გასაჭირს მის წინაშე ვილაპარაკებ. ბეხითღაფეთ ალაი რუხი ვიათა, იადაღთა ნეთივათი, ბეორახ სუ აჰალეხ ტამენუ ფახლი. როცა ჩემ შიგნით შეწუხებულია სული ჩემი, შენ იცი ჩემი გზაკვალი, გზაზე რომლითაც დავდივარ დამიგეს მახე. ჰაბეტ იამინ ურე ვეენ ლი მაქირ ავად მანოს მიმენი ენ დორეშ ლენაფში. ვიმზირები მარჯვნივ და ვხედავ, რომ არავინ მიცნობს მე, აღარ არსებობს ხსნა ჩემთვის, არავინ ზრუნავს ჩემს სულზე. ზაღაქთი ელეხა ადონაი ამართი ათა მასხი ხელკი ბეერეც ჰახაიმ. ამიტომ მოგიხმე შენ იახვე უფალო, ვთქვი, შენ ხარ ჩემი თავშესაფარი, ჩემი მხვედრი ცოცხალთა ქვეყანაში. აქშივა ეთ რინათი ქი დალოთი მეო თაცილენი მეროდეფაი ქი ამეცუ მიმენი. ყური მიუგდე ჩემს ღაღადის, რადგან დავნდაბნდი ფრიად, მიხსენი ჩემთან მდევნერთაგან, ვინაიდან ჩემზე ძლიერნი გახდნენ. ხოცია მიმასგერ ნაფში ლეჰოდოთ ეთ შემეხა ბი იაღთირუ ცადეკიმ ქი თიგმოლ ალაი. გამოიყვანე საპყრობილედან სული ჩემი, რათა ვადიდო სახელი შენი. გარშემო მეხვიან მართალნი, რადგან კეთილს მომაგებ. ფსალმუნი 143. მიზმორ ლედავით, ფსალმუნი დავითისა. ადონაი შემაღ თეფილათი ჰააზინა ელ თახანუნაი. ბემუნათეხა ანენი ბეციდკათეხა. იახვე უფალო, ისმინე ლოცვა ჩემი, ყურადიღე ჩემი ვედრება. მიპასუხე შენი ჭეშმარიტებით, შენი სიმართლით. ვია თავო ვემიშფატ ეთ ყავდეხა, ქი ლო იცდაკ ლეფანეხა ხოლ ხაი. და ნუ შეხვალ სამართალში შენს მორჩილთა, რადგან ვერ გამართლდება შენ წინაშე ვერც ერთი არსება. ქირადა ფოიევ ნაფში დიქა ლაარეც ხაიათი, ჰოშივანი ვემახაშაქიმ ქემეთე ოლამ. რადგან დევნა მტერმა ჩემი სული, მიწაზე დაანარცხა ჩემი სიცოცხლე, დამსვა ბნელეთში დიდი ხნის მკვდრების მსგავსად. ვათითღაფეთ ალაი რუხი ბეთოხი იშთომემ ლიბი. და შეწუხდა ჩემზე სული ჩემი, ჩემ შიგნით დანაღვლიანდა გული ჩემი. ზახართი იამიმ მიკედემ ჰაგითი ვეხოლ ფაოლეხა ბემაასე იადეხა ასოხიახ. ვიხსენებ ადრინდელ დღეებს, ვფიქრობ ყოველ შენს ნამოქმედარზე, შენი ხელის ნასაქმარზე ვისაუბრებ. ფერასთი იადაი ელეხა ნაფში ქეერეც აიეფა ლეხსელა. ვიწვდი ხელებს შენსკენ, ჩემ სულს ვითარცა მიწას გამოპიტულს მოსწყურდი შენ, სელა. მაჰერ ანენი ადონაი ქალეთა რუხი ალ თასთერ ფანეხა მიმენი ვენიშმალთი იმ იორედე ვორ. სწრაფად მიპასუხე იახვე უფალო, სული ჩემი გაილია. ნუ დაფარავ შენს სახეს ჩემგან, თორემ დავემგვანები საფლავში ჩასულებს. ჰაშმიღენი ვაბოკერ აზდეხა ხაზდეხა ქი ვეხა ვატახთი ჰოდიღენი დერეხ ზუ ელეხ ქი ელეხა ნასათი ნაფში. მომასმენინე დილდილობით შენი წყალობა, რადგანაც შენით ვიმედოვნებ. მაუწყე რომელი გზით ვიარო, რაკიღა შენსკენ აღვაფხარ სული ჩემი. ხაცილენი მეოიევაი ადონაი ელეხა ხისითი. გადამარჩინე მტერთა ჩემთაგან იახვე უფალო, შენთან ვაფარებ თავს. ლამედენი ლაასოთ რეცონეხა ქიათა ელოჰაი რუხახა ტოვა თანხენი ბეერეც მიშორ. მასწავლე შესრულება შენი ნებისა, რადგან შენ ჩემი ღმერთი ხარ. შენ კეთილი სული წამიძღვეს სიმართლის ქვეყანაში. ლემაან შიმხა ადონაი თეხაიენი ბეციდკათეხა თოცი მიცარა ნაფში. შენი სახელის გულისათვის მაცოცხლე იაჰვე უფალო, შენი სიმართლით გამოიყვანე გაჭირვებიდან ჩემი სული. იხასდეხა თაცმით ოიევაი ვეჰავადთა ქოლ ცორერე ნაფში ქი ანი იყავდეხა. და შენი წყალობით მოსპე ჩემი მტრები და დაღუპე ყოველი მჩაგვრელი ჩემი სულისა, რადგან მე მორჩილი ვარ შენი. ფსალმუნი 144. ლე დავით, დავითისა. ბარუხ ადონაი ცური ჰამლამედ იადაი ლაკრაო ეცბეოთაი ლამილხამა. კურთხეულ არს იაჰვე უფალი, კლდე ჩემი, რომელმაც ასწავლა ჩემს ხელებს ბრძოლა, ჩემს თითებს ომი. ხასთი უმცუდათი მისგაბი უმფალტილი მაგინი უვო ხასიდი ჰაროდეთ ამი თახთაი. წყალობელო ჩემო და სიმაგრეო ჩემო, მცველო ჩემო და მხსნელო ჩემო. ჩემი ფარი ხარ, რომელიც მიფარავს, ის მიმორჩილებს ჩემს ერს. ადონაი მა ადამ ვათედაჰეხუ ბენ ენოშ ვათეხაშევეხუ. იაჰვე უფალო, არ არის კაცი რომ რა არის კაცი რომ გახსოვს იგი, ძე ადამიანისა რომ რამედ მიიჩნევ? ადამ ჰაჰეველ ადამა იამავ ქეცელ ოვერ. ადამიანი გავს ამაოებას, მისი დღეები ვითაცა ჩრდილი გარდასული. ადონაი ჰატ შამეხა ვეთერედ გა ბეჰარი ვეიეღეშანუ. იაჰვე უფალო, მოდრიკე ცანი შენი და გადმოდი, შეეხე მთებს რომ აკვამლდნენ. ბერო ბარაკ უთფიცემ შელახიცეხა უთუმემ. გამოაილვე ელვანი და გაფანტე ისინი, გამოუშვი ისარნი შენი და თავზარი დაეცი მათ. შელახ იადეხა მიმარომ ფეცენი ვეხაცილენი მიმაიმ რაბი მიად ბენე ნეხარ. გამოიწოდე შენი ხელი მაღლიდან, მიხსენე და გადამარჩინე მრავალ წყალთაგან, უცხო ტომთა ხელიდან. აშერ ფიხემ დიბერ შავ ვიმინამ იემინ შაკერ, რომელთა ბაგენი ტყუილს ლაპარაკობენ და რომელთა მარჯვენა სიცრუის მარჯვენაა. ელოჰიმ შირ ხადაშ აშირა ლახ ბენეველ ასორ აზამერა ლახ. ღმერთო, ახალ გალობას გიგალობებ შენ, ათსიმიან ჩანგზე გიგალობებ შენ. ჰანოთენ თეშუა ლამელახიმ ჰაფოცე ეთ დავიდ ავდო მეხერევ რაღა. შენ ხარ მეფეთათვის ძლევის მიმცემი, შენ იხსნი დავითს შენს მსახურს, მიხსენი მე ბოროტი მახვილისაგან. ფეცენი ვეხაცილენი მიად ბენე ნეხარ, აშერ ფიხემ დიბერ შავ, ვიმინამ იემინ შაკერ. გადამარჩინე უცხო თესლთა ხელიდან, რომელთა ბაგენი ტყუილს ლაპარაკობენ და რომელთა მარჯვენა სიცრუის მარჯვენაა. აშერ ბანენუ ქინტიიმ მეგუდალიმ ბინღურეჰემ ბენოთენუ ხეზავიოთ მეხუტავოთ თავნით ჰეხალ. რომ ჩვენი ძენი ნერგებივით იზრდებოდნენ მათ სიჭაბუკეში, ჩვენი ასუნი ვითარცა სასახლის ოსტატურად თლილი სვეტები. მეზავენუ მელეიმ მეფიკიმ მიზან ელ ზან ცონენუ მაალიფოთ მერუბავოთ ბეხუცოთენუ. ჩვენი ბეღლები სავსე იყო სხვადასხვა მოსავლით, ცხვარნი ჩვენი ათასობდნენ, ათიათასობდნენ ჩვენ საძოვრებზე. ალუფენუ მესუბალიმ ენ ფერეც ვ ენ იოცეთ ვ ენ ცევახა ბირხოვოთენუ. ჩვენი ხარები დატვირთულნი იყვნენ. არც ზარალი და არც დანაკლისი, არც გოდება ჩვენს ქუჩებში. აშერ აღამ შექახა ლო აშერ აღამ შეადონაი ელოჰავ. ნეტარ არს ხალხი, რომლისთვისაც ასეა, ნეტარ არს ხალხი, რომლის ღმერთიც იაჰვე უფალია. ფსალმუნი 145. თეჰილა ლე დავით, ხოტბა დავითისა. არომიმხა ლოჰაი ჰამელეხ ვაავარეხა შიმხა ლეოლამ ავედ ვაღედ. აღგამაღლებ შენ ჩემო ღმერთო და მეფეო და ვაკურთხებ შენ სახელს უკუნითი უკუნისამდე. ბეხოლ იომ ავარეხექა ვააჰალელა შიმხა ლეოლამ ავედ ვაღედ. ყოველ დღე ვაკურთხებ შენ და ვადიდებ შენ სახელს უკუნითი უკუნისამდე. გადოლ ადონაი უმხულალ მეოდ ველიგდულათო. ენ ხე კენ. დიდია იაჰვე უფალი და ქებულია ფრიად და მისი სიდიადე მიუწვდომელია. დორ ლედოლ იაშაბახ მაასეხა უგუროთეხა იაგიდუ. თაობა თაობას უქებს შენ საქმეებს და შენ სიძლიერეზე მოუთხრობენ. ჰადარ ქევოდ ცოდეხა ვედივრე ნიფლეოთეხა ასიხა. შენს დიდ მშვენიერებაზე, დიდებაზე, ბრწყინვალებაზე, შენს საოცარ საქმეებზე ვილაპარაკებ. ეღეზუზ ნორეოთეხა იომერუ უგდულათეხა ასაფერენა. შენთა საშიშროებათა სიძლიერეს იტყვიან, ხოლო მე შენს სიდიადეზე ვილაპარაკებ. ზეხე რა ტვეხა იაბიღუ ვეციტკათეხა იერანენუ. ხსენებას შენი მრავალი სიკეთისას გამოთქვამენ და შენს სიმართლეს უმღერებენ. ხანუნ ვერახუმ ადონაი ერეხ აფაიმ უგდოლ ხასედ. გულმოწყალე და შემბრალია იაჰვე უფალი, სუგრძელ და დიდად მოწყალე. ტოვ ადონაი ლაქოლ ვერახამავ ალ ქოლ მაასავ. კარგია იაჰვე უფალი ყველას მიმართ და მისი წყალობა ყველა მის ნამოქმედარზე. იოდუხა ადონაი ქოლ მაასეხა ვახასიდეხა იევარეხუხა. გადიდებს შენ იაჰვე უფალო ყველა შენი ნამოქმედარი და შენი უბიწონი გადიდებენ შენ. ქევოდ მალხუთეხა იომერუ უგვუროთეხა იადებერუ. შენი მეფობის დიდებას იტყვიან და შენ სიძლიერეზე ილაპარაკებენ. ლექოდ იაღ ლივნე ჰაადამ გევუროთავ უხვოდ ჰადარ მალხუთო. რათა აცნობონ ადამიანის ძეთ შენი სიძლიერე და ბრწყინვალე დიდება შენი მეფობისა. მალხუთეხა მალხუთ ქოლ ოლამიმ უმემშალთეხა ბეხოლ დორ ვადორ. შენი მეფობა მეფობა ყველა საუკუნისა და შენი ბატონობა თაობებში. სომეახ ადონაი ლექოლ ჰანოფელიმ ვეზოკეფ ლექოლ ჰაქეფუფიმ. იაჰვე უფალი შემწეა ყველა დაცემულისა და გამმართავი ყველა წელში მოხრილისა. ენე ხოლ ელეხა იასებერუ ვეათა ნოთენ ლაჰემ ეთ ოხლამ ბეიღითო. ყველას თვალები შენ შემოგცქერიან და შენ აძლევ მათ საზრდოს თავის დროზე. ფოთიახ ეთ იადეხა უმაზბიაღ ლეხოლ ხაი რაცონ. აღაპყრობ შენს ხელს და დააკმაყოფილებ ყოველ სულდგმულს. ცადიკ ადონაი ბეხოლ დერახავ ვეხასიდ ბეხოლ მაასავ. მართალია იაჰვე უფალი ყველა თავის გზაზე და მოწყალეა ყველა თავის საქმეში. კაროვ ადონაი ლეხოლ კორიავ ლეხოლ აშერ იკრაუჰუ ვემეთ. ახლოსაა იაჰვე უფალი ყველა მის მლოცველთან, ყოველთან, ვინც მას მოუხმობს ჭეშმარიტებით. რეცონ იერეავ იაღასე ვეეთ შავღათამ იშმაღ ვეიოშიღემ. მის მოშიშთა სურვილს შეასრულებს და მათ ღაღადის მოისმენს და უშველის მათ. შომერ ადონაი ეთ ქოლ ოჰავავ ვეეთ ქოლ ჰარეშაღიმ იაშმიდ. იცავს იაჰვე უფალი ყველა მის მოყვარულს და ყველა ბოროტს მოსპობს. თეხილათ ადონაი იადებერ ფი ვივარეხ ქოლ ბასარ შემ კოდშო ლეოლამ ვაღედ. ხოტბას იაჰვე უფლისას ილაპარაკებს პირი ჩემი და აქებს ყოველი ხორციელი მის წმინდა სახელს უკუნითი უკუნისამდე. ფსალმუნი 146. ჰალელუია, ჰალელი ნაფში ეთ ადონაი. ალელუია, ადიდე სულო ჩემო იაჰვე უფალი. აჰალელა ადონაი ბეხაია აზამერა ლე ელოჰაი ბეოდი. ვადიდებ იაჰვე უფალს მთელი სიცოცხლე, ვუგალობებ ჩემს ღმერთს, ვიდრე ვარსებობ. ალ თიფტეხუ ვინდივიმ ბევენ ადამ შეენ ლო თეშუღა. იმედს ნუ დაამყარებთ მთავრებზე ადამიანის ძეზე, რომელსაც არ შეუძლია შველა. თეცე რუხო იაშუ ლიადმათო ბაიომ ჰაჰუ ავედუ ეშთონოთავ. ამოუვა სული და უბრუნდება თავის მიწას. იმ დღეს გაქრება მისი აზრები. აშრე შეელ იააკოვ ბეძრო სივრო ალ ადონაი ელოჰავ. ნეტარ არს ვისი შემწეცაა ღმერთი იაკობისა, ვინც დაიმედებულია იაჰვე უფალ ღმერთზე. ოსე შამაიმ ვაარეც ეთ ჰაიამ ვე ეთ ქოლ აშერ ბამ ჰაშომერ ემეთ ლეოლამ. რომელმაც შექმნა ცა და მიწა, ზღვა და ყოველივე რაც მასშია, რომელიც იცავს ჭეშმარიტებას უკუნისამდე. ოსე მიშფატ ლააშუკიმ ნოთენ ლეხემ. ნარღები ადონაი მათი ასური იქ სამართალს ჩაგულთათვის აძლევს პურს დამშეულებს. იახვე უფალი ათავისუფლებს ბორკილ გაყრილებს. ადონაი ფოკეახ ივრიმ ადონაი ზოკეფ ქეფუფიმ ადონაი ოჰევ ცადიკიმ. იახვე უფალი თვალს უხდეს ბრმებს, იახვე უფალი მართავს წელმოდრეკილებს, იახვე უფალს უყვარს მართალნი. ადონაი შომერ ეთ გერიმ იათომ ვეალმანა იეღოდედ ვედერეხ რეშაღიმ იეღავეთ. იახვე უფალი იცავს შემოხიზნულებს, ქვრივობლებს გაამხნევს და ბოროტებს მრუდე გზებით ატარებს. იმლოხ ადონაი ლეოლამ ელოჰაიხ ციონ ლედორ ვადორ ჰალელუია. იმეფებს იახვე უფალი უκუნისამდე შენი ღმერთი სიონო თაობებში ალელუია. ფსალმუნი 147. ჰალელუია კი ტოვ ზამერა ელოჰენუ კი ნაიმ ნავა თეჰილა. ალელუია, ადიდეთ იაჰი, რადგან კარგია განდიდება ჩვენი უფლისა, რადგან სასურველია შეშვენის ქება დიდება. ბონეიერუშალაიმ ადონაი ნიდხე ისრაელ იეხანეს. ააშენებს იერუსალიმს იახვე უფალი, განდევნილებს ისრაელისას შემოკრებს. ჰაროფე ლიშვურე ლე უმხაბეშ ეაცევოთა. განკურნავს გულგატეხილებს და ჭრილობებს შეუხვევს მათ. მონე მისფა ლაქოხავიმ ლეხულამ შემოოთ იკრა. იგი თვლის ვარსკვლავთა რიცხვს, ყველას თავის სახელს უწოდებს. გადოლ ადონენუ ვერახ ქოლ ნითვუნათო ენ მისფარ. დიდია უფალი და დიდძალოვანი, მისი გონიერება განუზომელია. მეოდედ ანავიმ ადონაი მაშფილ რეშაღიმ ადე არეც. გაამხნევებს მორჩილებს იახვე უფალი, ბოროტეულებს დაამდაბლებს მიწამდე. ნუ ლაადონაი ბეთო და ზამერუ ლელოჰენუ ვეხინორ. გაეხმიანეთ იახვე უფალს მადლობის გალობით, უგალობეთ ჩვენს ღმერთს ქნარით. ჰამეხასე შამაიმ ბეღავიმ ჰამიხიმ ლაარეც მატარ ჰამაცმიახ ჰარიმ ჰაცირ, რომელიც ფარავს ცას ღრუბლებით, ამზადებს დედამიწისათვის წვიმას, აღმოაცენებს მთებში ბალახს. ნოთენ ლიფხემა ლახმა ლიბნე ოშევ აშერ იკრაუ. აძლევს პირუტყვს თავის საზრდოს, ყორნის ბახალებს, რომელიც მოუხმობენ მას. ლო ვიგვურათ ჰასუს იეხფაც ლო ვეშოკე ჰაიშ ირცე. არც ცხენის ძიდერებას ისურვებს, არც კაცის მუხ მაგრობას ინებებს. როცე ადონაი ეთ იერეავ ეთ ჰამიახალიმ ლეხასდო. ისურვებს იახვე უფალი თავის მოშიშებს, მისი წყალობის მოიმედეებს. შაბეხი იერუშალაიმ ეთ ადონაი ჰალელი ელოჰაიხ ციონ. აქე იერუსალიმო იახვე უფალი, ადიდე შენი ღმერთი სიონო. ქი ხიზაკ ბერიხე შეღარაიხ ბერახ ბანაიხ ბეკირბეხ, რადგან გაამაგრა ურდულები შენი ჭიშკრების, აკურთხა ძენი შენნი შენთან. ჰასამ გევულეხ შალომ ხელევ ხიტიმ იაზბიღეხ. დაამკვიდრებს შენ საზღვრებზე მშვიდობას, ხორბლის ყუათით დაგამაძღრისებს. ჰაშოლეახ იმრათო არეც ად მეჰერა იარუც დევარო. იგი წარმოავლენს თავის სიტყვას დედამიწაზე, სწრაფად რბის ბრძანება მისი. ჰანოთენ შელეგ ჰაცამერ ქეფორ ქაეფერ იეფაზერ. წარმოგზავნის თოვს მატყლივით, თრთვილს ფერფლად მიმოფანტავს. მაშლიხ კარხო ხეფიცთიმ ლიფნე კარათო მი იაღამოთ. გადმოუშვებს ცეტხვას პურის ნატეხებივით, მის სუსხს ვინ დაუდგება წინ? იშლახ დევარო ვეიამსემ იაშევ რუხო იზელუ მაიმ. მოავლენს თავის სიტყვას და დაადნობს მათ, დაუბერავს ქარს და გადმოდინდება წყალი. მაგი დევარავ ლეიააკოვ ხუკავ უმიშფატავ ლე ისრაელ. ამცნო თავისი სიტყვა იაკობს, წესები და სამართალი თვისნი ისრაელს. ლოასა ხენ ლეოხოლ გოი უმიშფატიმ ბალ იედაღუმ ჰალელუია. არ უქნია ეს არც ერთი სხვა ერისათვის და მისი სამართალნი არ იციან მათ ალელუია. ფსალმუნი 141. ჰალელუია ჰალელუ ეთ ადონაი მინ შამაიმ ჰალელუჰუ ბამერომიმ. ალელუია! ადიდეთ იახვე უფალი ზეციდან, ადიდეთ იგი სიმაღლეებში. ჰალელუჰუ ხოლ მალახავ, ჰალელუჰუ ქოლ ცევაავ. ადიდეთ იგი ყოვენო ანგელოზნო მისნო, ადიდეთ იგი ყოვენო ძალნო მისნო. ჰალელუჰუ შემეშ ვეიარეახ, ჰალელუჰუ ქოლ ქოხევე ორ. ადიდეთ იგი მზეო და მთვარეო, ადიდეთ იგი ყოვენო შუქურ ვარსკვლავნო. ჰალელუჰუ შემე ხაშამაიმ ვეხამაიმ აშერ მეღალ ჰაშამაიმ. ადიდეთ იგი ცანო ცათანო და წყლებო, რომელიც ცათა ზემოთ ხართ. იეჰალელუ ეთ შემ ადონაი ქი ჰუ ცივა ვენივრაუ. ადიდონ სახელი იახვე უფლისა, რადგან მან ბრძანა და შეიქმნენ. ვაიაღამიდემ ლაად ლეოლამ ხოკ ნათან ველო იაღავორ. და დააყენა ისინი უკუნითი უკუნისამდე, რჯული მისცა და არავინ გადაუხვევს. ჰალელუ ეთ ადონაი მინ ჰაარეც თანინიმ ვეხოლ თეჰომოთ. ადიდეთ იახვე უფალი დედამიწიდან ვეშაპნო და ყოველნო უფსკრუნო. ეშ უვადა შელეგ ვეკიტორ რუახ სეღარა ყოსა დევარო. ცეცხლო და სეტყვავ, თოვლო და ნისლო ქარბუქო, მისი სიტყვის შემსრულებელო. ჰეჰარიმ ვეხოლ გევაოთ ეც ფერი ვეხოლ არაზიმ. მთანო და ყოველნო ბორცნო, მსხმოიარე ხევ და ყოველნო კედარნო. ჰახაია ვეხოლ ბეჰემა რემეს ვეციფორ ქანაფ. მხეცნო და ყოველნო პირუტყვნო ქვეწარმავალო და ფრინველნო ფრთოსანნო. მალხე ერეც ვეხოლ ლეუმიმ სარიმ ვეხოლ შოფეტე არეც. მეფენო ქვეყანისა და ყოველნო ტომნო, მთავარნო და ყოველნო მსაჯულნო ქვეყნისა. ბარუხიმ ვეგამ ბეთულოთ ზეკენიმ იმ ნეღარიმ. ჭაბუკნო და თქვენც ქალწულნო მუხუცნო ყმაწვილებთან ერთად. იეჰალელუ ეთ შემ ადონაი ქი ნისგავ შემო ლევადო ჰოდო ალ ერეც ვეშამაიმ. ადიდეთ სახელი იახვე უფლისა, რადგან მხოლოდ მისი სახელია ამაღლებული, მისი სიდიდეა ქვეყნა და ცაში. მისი სიდიდეა ქვეყნა და ცაში. ვაიარემ კერენ ლეღამო თეხილა ლეხოლ ხასიდა ლივნე ისრაელ. ამ კერო ჰალელუია. და მოამაღლა რქა თავისი ერისა, დიდება ყოველი მისი წმიდისა, ძეთა ისრაელისა, მასთან დაახლოებული ერისა, ალელუია. ფსალმუნი 159. ჰალელუია შირუ ლაადონაი შირ ხადაშ თეხილათო ბიკეხალ ხასიდი. ალელუია, უგალობეთ იახვე უფალს, გალობა ახალი, მისი დიდება წმინდათა კრებულში. ისმახ ისრაელ ბეოსავ ბენე ციონ იაგილუ ვემალქამ. იხარიდეს ისრაელი თავისი შემოქმედებით, ძენი სიონისანი ზეიმობდნენ თავიანთი მეფით. იეჰალელუ შემო ვემახოლ ბეთოფ ვეხინორ იაზამერუ ლო. განადიდონ მისი სახელი როკვით, დაფით და ქნარით უგალობონ მას. კი როცე ადონაი ბეამო იეფაერ ანავიმ ბიშუღა. რადგან ისურვებს იახვე უფალი თავის ერს და ამშვენებს თავმდაბლებს შეწევნით. იაღლეზუ ხასიდინ ბეხავოდ იარენენუ ალ მიშქევოთა. იმხიარულონ წმინდებმა ღირსებით იღაღადონ თავიანთ სარეცლებზე. რომემოთ ელ ბიგრონამ ვეხერევ ფიფიოთ ბეიადამ. ღმერთის განდიდება მათ ხორხში და მახვილი ორპილასული მათ ხელშია. ლაასოთ ნეკამა ბაგოიმ თოხეთოთ ბალეუმიმ. რათა შური იძიონ ერებზე დასაჯონ ტომები. ლესორ მალხეხემ ბეზიკიმ ვენიხბედეჰემ ბეხავლე ვარზელ. შეკრან მათი მეფენი ბორკილებით და დიდებულნი მათნი რკინის ღუნდებით. ლაასოთ ბაჰემ მიშპატ ქათუ ჰადარ ჰუ ლეხოლ ხასიდავ ჰალელუია. განუმზადონ მათ სამართალი დაწერილი დიდებაა ის ყველა მისი წმიდისათვის. ალელუია. ფსალმუნი 150. ჰალელუია ჰალელუ ელ ბეკოდშო ჰალელუჰუ ბირკია უზო. ალელუია, ადიდეთ ღმერთი თავის საწმინდარში, ადიდეთ იგი მისი ძლიერების მყარში. ჰალელუჰუ ვიგუროთავ, ჰალელუჰუ ქერო გუდლო. ადიდეთ იგი მისი ძლიერებით, ადიდეთ იგი მისი სიდიადის მრავალგვარობით. ჰალელუჰუ ბეთეკაღ შოფარ ჰალელუჰუ ბენეველ ვეხინორ. ადიდეთ იგი ბუკის ცემით, ადიდეთ იგი ჩანგით და ქნარით. ჰალელუჰუ. ბეთოფ უმახოლ ჰალელუხუ ბემინიმ მეუგაო. ადიდეთ იგი დაფიდა როკვით, ადიდეთ იგი ებნიდა სტვირით. ჰალელუხუ ვეცილცელე შამა, ჰალელუხუ ბეცილცელე თერუა. ადიდეთ იგი ტკბილხმოვანი წინწილებით, ადიდეთ იგი მაღალხმოვანი წინწილებით. ქოლ ჰაშენამა თეხალე ილია ალელუია. ყოველმა სულთგულმა ადიდოს იაჰი, ალელუია. ამით დასრულდა მეხუთე წიგნი თეხილიმის. თეხილიმის წაკითხვის შემდეგ ამბობენ: მითენ მიციონ იშუღათ ისრაელ ბეშუ ადონაი შევუთ ამო იაგელ იაკოვ ისმახ ისრაელ. ნეტა მოვიდოდეს სიონი და ხსნა ისრაელისა, უდე შემოაქცევს ღმერთი თავისი ხალხის ტყვეობას, ილხენს იაკობი გაიხარებს ისრაელი. უჩუღათ ცადიკიმ იადონაი მაუზამ ბეცარა ვაიაღზერემ ადონაი ვაიაფალეტემ იაფალეტემ მერეშაღიმ ვეოშიღემ ქი ხასუ ვო. ხოლო წმინდათა შველა იახვე უფლისაგან არის, ის არის მათი მფარველი გაჭირვების ჟამს და დაეხმარება მათ იახვე უფალი და დაიხსნის. დაიხსნის ბოროტთაგან და უშველის, რადგან მასი არიან მინდობილნი.